მინიყო პრინცი ჯამალი, ადამიანი რომელიც პირველ მსოფლიო ომში გადასმული იბრძოდა. საიდუმლოებით მოცული პერსონა, რომლის გამაოგნებელ ისტორია საქართველოში ჯერ კიდევ კარგად არის ცნობილი. Გამორჩეული ისტორიული პერსონის უნიკალური ფოტოს და სამშობლოში დაბრუნების თავგადასავალი გიორგი კალანდიას რუბრიკაში ამბები ხელოვნების სახლიდან. Ilam შიდობისა, მოგესალმებით, როგორ ბრძანდებით? განსაკუთრებით მოგვენატრეთ ქალბატონო და ხარია სტუდიაში. ეს კვირა იყო გიორგი კალანდიას დაბადების დღის კვირეული, ჩვენ ეთერში ვერ მიმოვაცეთ, ძალიან გვიყვარს და გვინდა დაბადების დღეს ასე ვიმალები ხოლმე. ვიცით, გვახსოვს განსაკუთრებულ ყურადღებას. მაგრამ გვაცადე მოგვალოცინე, გვინდა რომ ძალიან ბედნიერი, ძალიან წარმატებული და გაგვანებიო რომ შენ შენის საინტერესო რუბრიკით და საინტერესო თქვენი თავი ღმერთმა 100 წელი ნუ მომის. ამას უსურვებდი საკუთარ ფილმებს თავს. დიდი მადლობა. არ ვიცი, ვინ როგორ შენ ახსენე ეხა ტექსტში, ვინ როგორ მე ვეცადე პანდემიის პერიოდი ნაყოფიერად გამომაყენებინა. სწორედ პანდემიის დროს გამოსვლა დაიწყო ჩემმა წიგნმა ქართველები მსოფლიო ისტორიაში. ეს არის 15 ტომეული, რომლის 6 ტომი უკვე გამოსულია, უფრო სწორად ორ შაბათს გამოვა მე-6 ტომი და იგი ავსტრიის, პოლონეთისა და უნგრეთის სახელოვან ქართველობას ეძღვნება. ადამიანი, რომლის შესახებაც დღეს მინდა მოგიყვეთ, სწორედ ქართველების წერის დროს აღმოვაჩინე. სამწუხაროდ საქართველოს ფართო საზოგადოებამ, როგორც გახამაღნიშნა, მას სათანადოდ არ იცნობს, არადა ასეთი ისტორიული პერსონით დარწმუნებული ვარ, ნებისმიერ ქვეყანაში იამაყებდნენ, მის შესახებ ფილმებს გადაიღებდნენ, წიგნებს დაწერდნენ და თქვენ წარმოიდგინეთ პორტრეტებსაც კი დახატავდნენ. აი როცა ქართველების მორიგ ტომს წერდი, ფიქრობდი სად შემეტანა, უფრო სწორად რომელი ქვეყნის ქართველობის აღწერისას გადმომეცა შესანიშნავი ადამიანის ბიოგრაფია. დაუზუსტებელი ცნობებით ის პირველ მსოფლიო ომში ავსტრიის ან გერმანიის ფრონტზე იბრძოდა. ამიტომ გადავწყვიტე გერმანიის თავში, ანუ მე-11 ტომში მომეყოლა ეს ამბავი, თუმცა ამ ადამიანის ბიოგრაფიის აღწერის დროს მივხვდი, რომ რომელიმე ქვეყანასთან პირდაპირი კონტაქტის პოვნა არცა აუცილებელი. აქვე ვიტყვი, რომ რადგან პირველი მსოფლიო ომი ვახსენე, რადგან კახამწარდგენის ტექსში პრინცი ჯამალი, თქვა თქვენი ფიქრით, რომ ეს არის მამაკაცი? არა, ეს ასე არ არის. Ну раз უკაცრავად, ის ქალბატონი გახლავთ. ის ქალბატონი გახლავთ, ნინო, იგივე კეითი დადეშკელიანი, თამამად შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიოს მოქალაქეა. 1934 წელს არტურ ეშტონმა ლონდონში ფრანგულიდან თარგმნილი ამ ქალბატონის მემუარები სახელწოდებით პრინცესა უნიფორმაში ასეთი წიგნი გამოსცა. ამ წიგნის ფურცლებზე, აი გეფიცებით, რამდენი რამ არ წამიკითხია, მაგრამ ასეთი ამაღელვებელი და ტრაგიკული ისტორია არასოდეს არ წამიკითხავს. გამოუშვი გიორგი. ამ გმირის სახლი კავკასიონის ქედზე, აი ხა სვანეთი მოჩანს, ორ მთავარ მწვერვალს შორის იყო აშენებული. საუკუნეზე მეტი ხნის განმავლობაში ამ გოგონას წინაპრებს, ანუ დადეშქელიანებს, დიდი ოჯახური ტრაგედიები დაებედათ. მისი ბაბუის ძმამ თავისივე ციხესიმაგრეში ცოცხლად გამოწვა მეუღლე, სანდომიანი ქალბატონი. გოგონას დაბადებამდე ამის გამო ოჯახის წევრებს შორის შუღლი და დაპირისპირება გაჩაღდა. 1980 წელს კი დღევანდელი რუბრიკის გმირი ნინო დადეშქელიანი დაიბადა, თუმცა ამან ეს დაპირისპირება და ეს ტრაგედიები ვერ შეწყვიტა და დადეშქელიანების თავზე თუ შეიძლება ასე თქვა უბედურებების კასკადი მოდიოდა. ნინო თავის მემუარებს დადეშქელიანების ოჯახის ოჯახური ისტორიის ზოგადი მიმოხილვით იწყებს. მამას, ალექსანდრე დადეშქელიანს, პრინცესა ერისთავი, ანუ ნინოს დედა, ცოლად 1888 წელს მოუყვანია. ნინო იგივე კეითი, რომ მისი სახელია შემდეგ უკვე ევროპაში ასეთი, მე-6 შვილი იყო, მას 2 და და 3 ძმა ყავდა. თუმცა ამ მრავალშვილიან გვარში მხოლოდ ნინო და მისი უფროსი ძმა გადაურჩნენ იმ სასტიკ განსაცდელს, რასაც ცხოვრება დადეშქელიანების ოჯახს უმზადებდა. გოგონა დაწვრილებით იხსენებს თავის ბავშვობის წლებს, მამასთან მისი დამოკიდებულება ყოფილა განსაკუთრებული, მამასის ხშირად დაჰყავდა სანადიროთ. მოდით ნინოს
ბავშვობის ყველაზე ბედნიერი მომენტის შესახებ, მომენტების შესახებ მოუსმინოთ ხელოვნების სასახლის თანამშრომელს ნუცი კაჭახიძეს, რომელიც ეროვნულ ბიბლიოთეკაში საგანგებოდ წავიდა, მემუარები გამოითხოვა, ყველაფერი წაიკითხა და ზედმიწევნით შეისწავლა მისი ბიოგრაფია. მოდით ნუცის მოუსმინოთ. Პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს ისტორია საკმაოდ ბევრი გმირისა თუ პერსონაჟის ამბავს გვინახავს, მაგრამ ქეთი დადეშქელიანი ის შემთხვევაა, როდესაც მისი ისტორია ბევრი ისტორიკოსის თუ მწერლის ინსპირაციის წყაროდ შეიძლება იქცეს. წიგნი სახელად პრინცესა უნიფორმაში, გახლავთ მემუარები დაწერილი თვით ქეთი დადეშქელიანის მიერ. წიგნი იწყება საკმაოდ დეტალური აღწერით ბავშვობის წლების და ქეთი ძალიან დიდი სიყვარულით იხსენებს მამას, რომელთანაც ჰქონდა საკმაოდ გამორჩეული დამოკიდებულება. ქეთი გახლავთ მხოლოდ 3 წლის, როდესაც პირველად მამამ თავად ალექსანდრე დადეშქელიანმა აჩუქა პატარა ცხენი, რისი გახედვის შემდგომაც ისინი ხშირად დადიოდნენ სანადიროდ. აი ნუცი, ახლა რომ საუბრობ და არის მე მგონი ჩემი ყველაზე საყვარელი მასწავლებლის ძმის შვილი, მანანა კაჭახიძის და მინდა რომ უდიდესი სიყვარულით მოვიკითხო აქედან. ნუცი არის საოცარი თანამშრომელი ჩვენი, გამორჩეული, სამწუხაროდ არ ვიცნობ შენს მასწავლებელს, მაგრამ ნუცი არის ესეთ გამორჩეული. იმედი არ მეშლება და ის ნუცია. იმედია. სკოლის დამთავრება, როგორ ყველას იცნობს. სკოლის დამთავრების შემდეგ ნინო მოხალისე მასწავლებლად მოეწყო სასწავლებელში. ეს ორი წელი მისთვის ცხოვრების ერთადერთი ნათელი პერიოდი გამოდგა. მამამ გოგონასთვის სასწავლებელთან ახლოს სახლი იქირავა, სადაც თავადი ალექსანდრე, ანუ მამა, ქალიშვილთან ერთად დიდ დროს ატარებდა. 1909 წელი დადეშქელიანის ასულისათვის ყველაზე მძიმე აღმოჩნდა. ქალიშვილის კაბის საყიდლად წასული მამა ქუჩაში რევოლვერის ორი გასროლით სიცოცხლეს გამოასალმეს. ეს საზარელი ფაქტი სოციალ-დემოკრატებმა ჩაიდინეს, ნინოს ხელიდან გამოეცალა ადამიანი, რომელსაც ყველაზე დიდ პატივს სცემდა, ყველაზე მეტად ენდობოდა. მოდით კვლავ ნუცის მოუსმინოთ ამის შესახებ. სიამოვნებით. სამწუხაროდ ქეითის მამას რევოლვერის ორი გასროლით მოკლავენ ქუჩაში და ავტორი ყვება რომ ზუსტად მამის ცხედრის ნახვის შემდგომ გაანალიზებს რომ იგი უნდა გახდეს ოჯახის თავი და არჩინოს 6 დედმამიშვილი რაც საკმაოდ რთული იყო იმ პერიოდში. თითქოს ერთი ტრაგიკული ამბავი არ იყო საკმარისი რომ სულ მალე ახალი გამოჩნდა. დადეშქელიანების ოჯახის შორეულმა ნათესავმა, რომელსაც გარდაცვლილ ალექსანდრესთან ტყის გამო დავა ჰქონდა წაგებული, შური იძია და ნინოს დაქვრივებულ დედას სასამართლოში ქმრის მკვლელობაში ბრალი წაუყენა. პროცესი და მითქმა-მოთქმა 4 წელიწადს გაგრძელდა, თუმცა ბოლოს დაქვრივებული ქალბატონი გაამართლეს. მაგრამ სევდას და ტკივილს, როგორც მემუარებში წერია, ბოლო არ უჩანდა. დედა ციხიდან გამოვიდა, თუმცა ახლა ძმა ჯებხანი ომში წავიდა, იმავე წელს მტრის ტყვია შეეწირა. იმავე წელსვე კატასტროფაში, ავტოკატასტროფაში დაიღუპა ნატანჯი დედა. უბედურებების წყებას ვერ გაუძლო დამ, რომელიც პეტროგრადის უნივერსიტეტში სწავლობდა, მან მოულოდნელად თავი მოიკლა. აი ამ ყველა უბედურების ფონზე კიდევ ერთი აი ვერც ახსნი რანაირი მოვლენა, ტრაგიკული მოვლენა ხდება. დედის რჩევით ომის დაწყებამდე რამდენიმე თვით ადრე ნინო დადეშქელიანი იძულებული გახდა უსიყვარულოდ დაქორწინებულიყო მამაკაცზე, რომელთან ურთიერთობაც ასევე ტრაგიკული აღმოჩნდა. ნინოს ქმარი ესტონელი ბარონის ვაჟი იყო. თავადის ქალი საგანგებოდ აღნიშნავს მემუარებში, რომ ისინი ქორწინების პირველივე დღიდან ერთმანეთთან დაძმასავით ცხოვრობდნენ. მოგვიანებით დადეშქელიანის ასულს მამამთილის წერილი მოუვიდა, რომელშიც ბარონი იუწყებოდა, რომ მისი ვაჟი ვერასოდეს შეძლებდა სრულფასოვანი ოჯახის ყოლას. როცა ნინო მეუღლეს წერილის შინაარსი გააცნო, ქმარმა დაუდასტურა საკუთარი გემოვნება და ის რომ ქალები არ ხიბლავდა. აღმოჩნდა, რომ ბარონის ვაჟისთვის დადეშქელიანის ულამაზეს ასულთან ქორწინება მხოლოდ და მხოლოდ ფიქცია იყო. აი ამ უამრავი ტკივილისა და ადამიანური ტრაგედიების ფონზე
ამ გაუბედურებულმა ქართველმა ქალმა ყველაზე მოულოდნელი გადაწყვეტილება მიიღო და 1915 წელს რუსეთის არმიაში მტრის წინააღმდეგ საბრძოლველად როგორც მამაკაცი ისე ჩაეწერა. აქედან დადეშკელიანის ბიოგრაფიის ალბათ ყველაზე საინტერესო და ამაღელვებელი ისტორია იწყება. Მას არასოდეს უთქვამს რომ ქალი იყო, რაღაცნაირად თავისი ქვეყნის შორეულ და გამოჩენილ გმირს, მაია წყნეთელს ბაძავდა. მასავით მამაკაციივით ეცვა და ამბობდა რომ ვინმე პრინცი ჯამალი იყო. Სამხედრო სამსახური ყველაზე მაღალი რეპუტაციის სამხედრო დანაყოფში აირჩია. Თუმცა სანამ ამაზე ვილაპარაკებ, არ ვიცი, მიაქციეთ თუ არა ყურადღება იმას, რომ არც ერთხელ ეკრანზე არ მიჩვენებია ამ ქალბატონის ფოტო. ეთულით საგანგებოდ გავაფრთხილე, რომ სანამ არ დაუძახებდი ეკრანზე ფოტო არ ეჩვენებინა. Მინდა განსაკუთრებით სალომე გავაფრთხილო წინასწარ, რომ ამ ფოტოზე ხარ რომელსაც ნახავთ, აქ ის უკვე უამრავ ტრაგედია გამოვლილია, თმები შეღებილი აქვს, მამაკაცივით აცვია და მოდით ნახოთ ეს ფოტო ეთული. Ქთხოვრო მეხუთე სლაიდი გვაჩვენო, ეს არის აი წარწერაც აქვს პრინცი ჯამალი, ის უკვე გადაცმულია და აი ასე, არ ვიცი, ატყობთ ემჩნევა იერზე რომ ის მამაკაცია, უბრალოდ ქალბატონია, თუმცა გადაცმულია როგორც მამაკაცი. საბედნიეროდ აი ეს ერთი ფოტო შემორჩენილია. ეს ფოტოა მარტო შემორჩენილი? ეს ფოტოა მარტო შემორჩენილი, მაგრამ ძალიან საინტერესო ისტორიასთან მივდივართ. Ახამ საკადრო ტექსტში თქვა, ფოტოსაც საოცარი ისტორია. ეკრანზე ახლა ეთულის თქო შემდეგი სლაიდი გვაჩვენოს, ეკრანზევე დაინახავთ ველურ დივიზიას, რომელშიც დადესკელიანის ქალი მსახურობდა. როგორც გითხარით, ეს იყო ყველაზე მაღალი რეპუტაციის სამხედრო დანაყოფი რუსეთის იმპერიაში. ველური დივიზია მთლიანად მოხალისე მებრძოლებით იყო დაკომპლექტებული. ამ დივიზიაში შედიოდა 6 ცხენოსანი პოლკი და ჩამოგითვლით ამ პოლკებს: დაღესტნური, ყაბარდოული, თათრული, ჩეჩნური, ინგუშური და ჩერქეზული. Თარაც ყველაზე მთავარი, აქ შედიოდნენ მოხალისები. ანუ როგორც ჩანს, ჩვენი ნინო დადეშკელიანის პრინცი ჯამალი ჩაეწერა როგორც მოხალისე, რაც ნიშნავს იმას, რომ სამხედრო შემოწმება მან არ გაიარა და მიიღეს როგორც ჩვეულებრივი მამაკაცი მოხალისე. ქვედანაყოფმა ეპითეტი ველური მას შემდეგ მიიღო, რაც ავსტრიელებმა გავრცელეს ჭორი, რომ ამ დივიზიის მამაცი და გაბედული მეომრები ბავშვებს შეექცეოდნენ. რა თქმა უნდა, ეს იყო ეპითეტი, მაგრამ ეს ამიტომ მოუყევი, რომ სწორედ ასეთი რეპუტაციის მამაკაცებს შორის უწევდა სამხედრო სამსახური პრინც ჯამალს, ქართველ გოგონას, რომლის ნამდვილი სახელი და სქესი დივიზიაში არავინ იცოდა. ჯამალად გარდაქმნილ ნინოს საშიში და რთული სამსახური უწევდა. ის პატრულირებდა კავალერიას, საველე სასწრაფო დახმარებას უწევდა დაჭრილ ჯარისკაცებს, ხშირად მოხვედრილა ორცეცხლ შუა, თუმცა სიკვდილს ყოველთვის გადაურჩა. თავიდან საოცრად მომწონს ეს ისტორია, პრინცმა ჯამალმა, იმიტომ რომ ცეცხლი და უბედურება და ტყუიები და ბომბები რომ დაინახა, სამხედრო სამსახურის გაწევა სანგრებში მოინდომა, იმიტომ რომ სანგარი მეტნაკლებად დაცულია, მაგრამ ერთ კვირაში გააცნობიერა, რომ აქ საკუთარ სქეს დიდხანს ვერ დამალავდა და ისევ ფრონტის წინა ხაზზე საბრძოლო ველზე გადაინაცვლა. 4 თვეში მან გამოჩენილი ვაჟკაცობისათვის პირველი ჯილდო მოიპოვა. მას წმინდა გიორგის ჯვარი გადაეცა და ეს ჯილდო მას სარდლობამ ორჯერ უბოცა. 1916 წელს ნინომ ძიმეც დაიჭრა, თუმცა სიკვდილს მაინც გადაურჩა. მოდეთ დადეშკელიანის ქალი სამხედრო სამსახურის შესახებ კვლავ ნოცის მოუსმინოთ და შემდეგ საოცარი ფინალისათვის მოემზადეთ. ეთი დადეშკელიანის ცხოვრება არის საკმაოდ ტრაგიკული. წიგნის წაკითხვის შემდგომ კითხველს და მეც მათ შორის გამიჩნდა იმის შეგრძნება, რომ ეს არის უძლიერესი პიროვნება, რადგან იმ პერიოდში თავის კაცად წარმოდგენა და სქესის დამალვა იქნებოდა მისთვის ძალიან რთული, მით უმეტეს ერთი კვირა მას მოუწია სანგრებში ყოფნა მამაკაცებთან ერთად და წარმომიდგენია, რა დიდი ძალისხმევა დაჭირდებოდა ქეითის ამ ყველაფრის დასამალად. იგი ჩვეულებრივად იბრძოდა როგორც მამაკაცი ფრონტზე,
და მას უწევდა ბევრ დაბრკოლებასთან ერთად, ბევრ დაბრკოლებასთან შებრძოლება, მათ შორის სამედიცინო დახმარების, ასე ვთქვათ, შუა ცეცხლში გადაყვანა და ექცნების უსაფრთხოების უზრუნველყოფა, რაც საკმაოდ რთული იქნებოდა იმ პერიოდში. მიუხედავად იმისა, რომ ქეითის ცხოვრება საკმაოდ ტრაგიკული იყო, ბოლო თავში ის ასეთ რაღაცას ამბობს. იგი მადლიერია, რომ ამდენ გასაცილს გადაურჩა და ზუსტად სამშობლოს სიყვარულმა, საქართველოს სიყვარულმა გააძლებინა და მოიყვანა იქამდე, სადამდეც ის მივიდა. Კიდევ ერთი მოულოდნელი ამბავი და საოცარი ამბავი. დადიშქელიანის ასულს ეს ამბავი მაშინ გადახდა, როცა ის ჯარისკაცად იყო გარდაქმნილი, მიაქციეთ ყურადღება. სამხედრო სამსახურის დროს ფრონტიდან მას კუთვნილი დასვენება, ან დასვენებების წყება უწევდა და ამ დროს ის მეგობარ მამაკაც თანამებრძოლებთან ერთად პეტროგრადში ატარებდა. მე ხა მოკლედ ხვევი, იმიტომ ცლად არის ის ისტორია მოყოლილი. სწორედ ამ ქალაქში პრინცი ჯამალი ერთ ცნობილ მომღერალ ქალს შეუყვარდა. ისტორია არ გართულდებოდა, რომ არა მომღერლის გრძნობების სიმძაფრე და მომაბეზრებელი ყურადღება. შეიძლება ითქვას, პრინცი ჯამალი იმდენად შეწუხდა, რომ ბოლოს საკოცნელად გამოწეული და გამიჯნურებული ქალისათვის საკუთარი ვინეობის გამხელა მოუწია. მომღერალს გაოცებისაგან და მოულოდნელობისაგან გული წასვლია. ამ ამბავს დადეშკელიანი თავის მემუარებში ძალიან ხატოვნად ყვება, სანამ დავასრულებ, მითხარი, ხო არის ფილმის სცენა, მაგრამ ჯერ სადა ხართ. ნინომ 1918 წელს საყვარელი სამშობლო, საქართველო არ დაივიწყა, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დამოუკიდებლობის გამოცხადებისთანავე თავის ქვეყანას მოაშურა, სადაც დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელი საბჭოს ერთ-ერთ წევრობის ერთ-ერთი კანდიდატი იყო. ბედნიერება ნინოსთვისაც და საქართველოსთვისაც. აკვა როგორც ქალი, ხო? როგორც ქალი ჩამოვიდა, იყო როგორც ესე კანდიდატი, ვერ გავიდა მაშინდელ დამფუძნებელ საბჭოში, მაგრამ იყო ბედნიერი, წერს ამას საგანგებოდ, თუმცა ეს ბედნიერება საქართველოსთვისაც და ნინოსთვისაც სულ რამდენიმე წელიწადი გაგრძელდა. შემდეგ იყო საბჭოთა ოკუპაცია, ემიგრაცია, ჯერ კონსტანტინოპოლში, შემდეგ კი პარიზში. ნინო დადიაშქელიანი იქ გარდაიცვალა, არაფერია ცნობილი მისი ემიგრანტული ცხოვრებისა და მემკვიდრეების შესახებ. სამწუხაროდ დაიკარგა მისი არქივი და ის ფოტოები, სადაც ეს ულამაზესი ქალბატონი შეგვეძლო გვენახა. როგორ გამოიყურებოდა ცხოვრებაში, ალბათ ამ ფოტოებში ჩანდა. თუმცა, აი გეფიცებით, მოხდა ერთი უცნაური ამბავი, რომელზეც არ შეიძლება საგანგებოდ არ ვისაუბრო. ჩვენმა ერთ-ერთმა მაყურებელმა, რომელიც საფრანგეთში ცხოვრობს, ამასთანავე საბედნიეროდ არის ჩემი წიგნის ქართველების მკითხველი, ჩემს ოფიციალურ გვერდზე, გიორგი კალანდიაზე, გამომიგზავნა პარიზიდან ძალიან ცნობილი საერთაშორისო ონლაინ აუქციონის ბმული, რომელზეც გასაყიდად იყო გამოტანილი მამაკაცის თეთრ ჩოხაში გამოწყობილი თამარ ხანჯლით დამშვენებული ულამაზესი, აი მართლა ულამაზესი ქერათმიანი ქალბატონის ფოტო. Ну, ქალი ლამაზი იყო, მაგრამ ყველაზე მთავარი ხდებოდა ფოტოს უკანა მხარეს. ქვედა კუთხეში ფრანგულად, ან ინგლისურად, ნახავთ ახლა, ქართველი ასეთი რამ ეწერა: ქართველი პრინცესა ქეითი დადეშქელიანი ის ველურ დივიზიაში იბრძოდა. ბატონი ზურაბ ტარიელაშვილის მიერ, ახლა ვამბობ ამ იმიგრანტის სახელსაც, ბმულს რომ დავხედე, თვალებს არ ვუჯერებდი, რადგან ეს ფოტო უნიკალური იყო, ის ერთადერთია, რომელიც ნინო დადეშქელიანს ფრონტზე წასვლამდე ასახავს, აქ კარგად მოჩანს ამ ტრაგიკული ბედის ქალის სილამაზეც და სინათლეც. მზათა ხართ? ხო. ეთული გთხოვ, რომ პირველი სლაიდი, უფრო სწორად მე-9 სლაიდი გვაჩვენო, აქ გამოჩნდება ეს ფოტო. მე აი ეს ქალბატონი მართლა ულამაზესი ქალბატონია. როგორ შეცვალა ხო ცხოვრებამ რა? აი სხვანაირი. სულ სხვანაირია თმები აქ შეღებილი. მოდით მე-9 სლაიდი ვნახოთ და გაჩვენებ წარწერას, როგორ არის წარწერა ამ ფოტოზე. აი ნახეთ, აგერ აწერია კათი დადეშქელიანი და აგერ ველური, რომ იბრძოდა ველურ დივიზიაში. მოკლედ, თელ ეპოპეათ იქცა
ამ განსაკუთრებული ფოტო დოკუმენტის შესყიდვის ამბავი. Გითხარით, რომ ბმულზე იყო დადებული და საკმაოდ ძვირადაც იყიდებოდა. Თქვენ იცით, რომ უცხოეთში ნივთის ყიდვა, მით უმეტეს ორგანიზაციისათვის, მუზეუმისათვის არც თუ ისე ადვილია. Საგანგებოდ მინდა აღვნიშნო, რომ დადეშქელიანის უმნიშვნელოვანესი ფოტო ჩვენი მუზეუმისათვის და ანუ საქართველოსათვის მუზეუმის გამორჩეულმა მეგობარმა, ამასთანავე ჩემმა მეგობარმა, ხათუნა ინჯიამ შეიძინა და მისი სამშობლოში დაბრუნება კიდევ ორმა ქართველმა ემიგრანტმა, გოგა ვეფხვაძემ და ქალბატონმა ნანა ღონღაძემ. მათი თანადგომი წამოვიწყეთ. ფოტო ჯერ კიდევ გზაშია, ის საქართველოში არ ჩამოსულა. Minda ამ ადამიანებს სამივეს განსაკუთრებული მადლობა უთხრა ასეთი თანადგომისათვის და დარწმუნებული ვარ ეს ფოტო რაღაც სიმბოლური დაბრუნება იქნება ამ ადამიანისა სამშობლოში. Ასეთი იყო ამბები ხელოვნების სასახლიდან, რომელიც დიდებული ქართველი ქალბატონისა და მისი ფოტოს ისტორიას. გიორგი, მართლა საოცარი ისტორია. დიდი მადლობა. და დასკვნითი ნაწილი ხო საერთოდ. Браво. მადლობა დიდი. ეს ნიშნავი ამბავი იყო, მოკლედ. შთაბეჭდილებების ქვეშ ვარ. თან რა, ნაირ გოგოზეა. ნაირი გოგო. როგორი ხელები ჰქონდა? ხა. აი ეს ნაკვთები. მამაზე მშვენიერი და რა დიდი განსხვავება იყო ამ ორ ფოტოს შორის, არა? სულ სხვანაირი. ხა, რაღაც ამ გამოცდილებამ ძინა. ფილმივით იყო თქო და. ნაირია ხო აი ამ უბედურებამ, რაღაცა ტრაგედიებმა. როგორი გადაწყვეტილება მიაღებინეს ხო რომ აი შეასკდა ცხოვრება რაღაც წავიდა სიკვდილის საძებნელად მაგრამ თან ფორმა მოძებნა რა ესეთი რა ანუ როგორც ქალის რა ყველაზე რთული როგორც კაცი ისე წავიდა